არარსებულ პოლიტიკურ სფეროს. აი იმაზე უკეთესი მინისტრი არ ყოფილა. რაც იქნება მე მგონი. არის უკვე რეალობიდან, კონკრეტულ რეალობიდან გამომდინარე ერთადერთი სწორი ნაბიჯი. ერთია უნდა მივიდეს თუ არა საკითხი მანდამდე, მაგრამ მეორე რომ საკითხი მანდაა მისული, მაშინ რას აკეთებ? ეს თავდაცვაა, ხო? აქედან გამომდინარე მიმაჩნია რომ სწორი გადაწყვეტილება იყო მიღებული. ალასანია რომ გადადგა, არ მომეწონა და იქ კაი პოლიტიკოსი ალასანია და მოდი რა თამაშია. ძალიან ძლიერი პიროვნება ალასანია, ჭკვიანი და გამოადგებოდა. ვფიქრობ, რომ ააგრძელებს თავის მოღვაწეობას არ შეჭირდება და ბოლომდე იყოს თავის დასკვნისათვის. პოლიტიკა იმისთან რამე ვერ რაზე ვერ მოხდა რა ვიცი. ერთი მხრივ კი კაია რომ დაუშვათ ალასანიამ ისაქმე, მაგრამ მეორე მხრივ არ შეიძლება უცებ ჯერ დააცადე გამოძიება იყოს ყველაფერი და ერთმანეთს ტალახს რატო ისვრიან. როცა გავიგე თქვი რომ რატო მოხდა ეგრე მე არ ვარ თანახმად. რამდენად მართალია ჩემი აზრი, მაგას უკვე ვერ ვიტყვი. იგივე აზრის ვარ. ნუ მე პირადად არ ვერკვევი პოლიტიკაში, მაგრამ მეც არ მომეწონა ის ფაქტი, რომ გადააყენეს ალასანია. ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვიცი, რომ ალასანიან მაგათ პარტიიდან გადასვლას აპირებდა თითქმის ნაციონალების თუ რესპუბლიკელების მხარეს მარგველაშვილთან ერთად. ალასანიამ ძალიან ისეთი გამოთქვა აზრები, რა ვიცი რა, მე არ მომეწონა მისი გამოშვება. ჯერ აცალოს პროკურატურას, აცალოს გამოძიებას, როცა დამთავრდება გამოძიება, მაშინ ილაპარაკოს ბატონო. რატომ ამბობს წინასწარ, რატომ ამართლებს თავის ხალხს და რატომ იძახის რომ არა ბატონო ესენი არ ჩაიდნენ ამას, რა იცი, ჩაიდნენ და არ ჩაიდნენ და ესეთი ხალხი როგორ ზის ჩვენ მთავრობაში რომ იმის ნათქვამი ვერ გაიგო, რას ამბობდა ის გადასაყანებელს. მაინც და მაინც ომობანას ნუ გააჩაღებენ.